დღეს ბენზინა ივანიშვილის მდგომარეობა კიდევ უფრო მძიმეა ვიდრე გუშინან დროს. გაცილებით უფრო მძიმეა მისი მდგომარეობა. მე სასამართლოს ხომის დაწყებისთანავე მოსამართლეს მივმართე და ვუთხარი. ის რისის არათ ჯერა, რა გადაწყვეტილებაც არ უნდა მიიღოთ თქვენ დღეს აქ. იქნება ეს პატიმრობა თუ იქნება ნებისმიერი სხვა ამქვეთი ღოზინძიების სახე, თუნდაც გირავ. ეს იქნება ორივე შემთხვევაში პოლიტიკური გადაწყვეტილება. ვინაიდან ადამიანი, რომელიც მით უფრო არ არის უბრალო მოსამართლე, ეს ადამიანი გახლავთ კოლეგიის თავმჯდომარე ბატონი გოგოხია, რომელიც უახლოეს მეგობარია ჩინჩავაძესი, რაღა ჩინჩავაძე მურუსიძე ივანიშვილის და გახარია სასამართლო რა არის კი ვიცით და დღემდე საუბრობდი იმაზე, რაზე საუბრობდი და დღეს მე ხა სასამართლოს ხდომის მიმდინარეობის პოზიციას ვერ შევიცვიდი და ენას ვერ მოვიჩქრეთ და ვერ ვეტყოდი ხა იმას, რასაც არ ვფიქრო. ერთი მოსამართლე ძალიან ხო, თუ შეიძლება დავასრულებ, ვამბო, სათქველი მაქვს ბევრი, თუ შეიძლება ჩაკითხები გოგო. რა რატო? მე მგონი ძალიან ბევს აბსოლუტურ უმრავლესობას არა თუ არ მიაჩნია, რომ რომელიმე ცალკე აღებული მოსამართლე მით უფრო პოლიტიზირებულ საქმეზე შეიძლება გამოირჩეოდეს ობიექტური გადაწყვეტილების გამოტანით. აი ეს პირდაპირ ისინი არიან აღმასრულებელი ხელისუფლების ასე მართული შეერთებული ხალხი. რასაც შეძახებენ, იმას ამოძახებენ და არერთხელ დამტკიცებულა. მით უფრო უბრალოდ ვარ წავიდეთ, ხოლოდ გუშინდელ დღეს მოვიყვა მაგალითად. ჩვენ ვიხილეთ 92 დაჩოქილი, შეურაცხყოფილი, დამცირებული საქართველოს პარლამენტის წევრები ქართული ოცნების რიგები და გუშინ, როდესაც აი ეს პროკურორი და პროკურატურის წარმომადგენლები გუშინ ზუსტად ანალოგიური სიტყვით მიმართავდნენ დეპუტატებს კომიტეტის სხდომებზე დილიწყა საათიდან შემდეგ სხდომთა დარმაში პარლამენტში და ალაპარაკეს 92 დეპუტატი ქართული ოცნების რიგებიდან, რომ საკმარისიაო მტკიცებულებებიო, დანაშაული არისო მელიაო, ამიტომ ჩვენ უნდა მივაჭიროთ მწვანე ღილაკს თითი მელიას დასაპატიმრებლად, თუ და ეს ყველაფერი ვიცით, ხო? და რა შეიცვალა ამის შემდეგ? შიშმა იყოლია ბიძინა ივანიშვილი, იმიტომ რომ ძალიან არასწორ პოზიციაზე იდგა. ყოველგვარი ასე ვთქვათ მტკიცებულებების გარეშე არასეულად არცერთი მტკიცებულება იმისათვის, რომ მე პატრონობა წასულიყავი და საზოგადოება მე პირდაპირ ეთერში თქვენი დახმარებით, თქვენი მეცადინეობით, თქვენი მონდომებით მედიას გულისხმობ. ეს დაინახა და შემდეგ საზოგადოება თავისი პოზიცია სხვადასხვა ფორმატში დააფიქსირა. და ეს არ დაჩა შეუმჩნეველი ქართული ოცნების ბიძინა ივანიშვილისთვის, პლუს ჯერა რომ საერთაშორისო ჩემო პარტნიორებმა ასევე სწორი პოზიცია დაიკავეს და დაურეკეს ბატონ გოგოხია მოსამართლეს, ჩინჩავაძეს ძმაკას და უთხრეს, რომ მელი არ უნდა დაიჭიროთ დღეს. არა და გუშინ დაჭერა კი არა, დახურეთაც კი უნდა და შესაძლებლობა რო ქონოდათ, ხო? მე მერიდება ხახლო დღეს ნაცვლად 92 დეპუტატს მიმართავ. რა გიქნათ? აბრძანდით ეხა ბიძინა ივანიშვილთან და მოთხოვეთ მას პასუხი. რატო დაამცირებიეთ საკუთარი თავები ასე? თქვენ ხო წესი და რიგით ის ხალხი უნდა იყოს, ჩემ კოლეგებს მიმართავ, ჩემ რომლებმაც ამ ქვეყანას წარმატება უნდა მოიტანონ და მოუტანოს და თავისუფლება შეიძლება. თავ ბძოლის, ბძოლის, ბძოლ რას უნდა ვაპირებდე ხახლო? ახლა მით უფრო რას უნდა ვაპირებდე? გასამაგებული, გახუთმაგებული, გაათმაგებული ენერგიით ვაპირებ ბრძოლას არანორმალურ მოვლენას, ხო? არანორმალურ მოვლენას საქმე არის გადაწყვეტილებაში ხარ.